Grandiozuli pasdakleba Interkontinentalshi. Kholot studentebistvis. Kholot 22 ivlisis reisze. Turoperatori Interkontinentali. Машалба მდინარეების ჩხოუშიასა და ჯუმიშესთან თავთან არველოდ გეგეჭკორის ხედარი იპოვეს. 64 წლის მამაკაცი დაახლოებით ორი კვირის წინ ზუგდიდის რაიონის სოფელ ოქტომბერში ადებლმა მდინარე მაშინ გაიტაცა, როცა ის მდინარეზე ნახერის გადაყვანას ცდილობდა. მაშველებმა ცხედარ შემთხვევის ადგილიდან 5 კილომეტრში მიაკვლიეს. სამძებრო სამუშაოები მიმდინარეობდა 9 დღის განმავლობაში. მეათე დღეს მდინარემ გამორიყა გარდაცვალების ადგილიდან 5 კილომეტრის მოშორებით სოფელ დიდინეთში, მდინარე ჯუმის ხეობაში, მიცვალებულის არველოდ გეგეჭკორის გვამი, რომელიც ამოღებული იქნა ახლა. გრანდიოზული ფასდაკლება ინტერკონტინენტალში, მხოლოდ სტუდენტებისთვის, მხოლოდ 22 ივლისის რეისზე. ტუროპერატორი ინტერკონტინენტალი.